მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას პირისპირ ლაივ პრესთან. სტუდიაში ჟურნალისტი მე ნინო თოლორაია მუშაობ. ბუნებრივია, ჩვენ ვერ გავცდებით კორონავირუსის თემას, რომელიც აწუხებს დღეს მთელს მსოფლიოს და მათ შორის საქართველოს. შესაბამისად, დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაც იქნება სწორედ ეს დაავადება და მისი გავრცელება, პრევენციის გზები, მხოლოდ ჩვენი რეგიონის სამეგრელო ზემო სვანეთის ჭრილში. ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ზუგდიდის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი ქალბატონი ნანა ოდიშარია და ზუგდიდის ინფექციური საავადმყოფოს ექიმ ინფექციონისტი ლალი დარახველიძე. გადაცემას დღეს განსხვავებული ფორმატით შემოგთავაზებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები ონლაინ ჩაგორთვებიან და ისაუბრებენ ჩვენს რეგიონში და კონკრეტულ საავადმყოფოში არსებულ ვითარებაზე. Live press-ის გადაცემას ონლაინ უერთდება ზუგდიდის ინფექციური საავადმყოფოს ექიმი ინფექციონისტი ქალბატონი ლალი დარახველიძე. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ლალი, რომ დაგვთანხმდით ასეთ პირობებში გადაცემაში მონაწილეობას. პირველი კითხვა მექნება თქვენთან, როგორ გძნობს თავს მამაკაცი, 77 წლის მამაკაცი, რომელსაც კორონავირუსი დაუდასტურდა, რომ გითხრა, თუ შეიცვალა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გუშინ დღიდან? პაციენტის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, ცვლილება გაუარესებისკენ ნამდვილად არ არის, არც დინამიკაში, არც ლაბორატორიული მონაცემებით და არც ობიექტური მონაცემებით. მდგომარეობა პირიქით მცირედი გაუმჯობესებაც არ ეთქმის, მაგრამ კურსში მდგომარეობა სტაბილურია, დამაკმაყოფილებელია. პაციენტის განწყობა არის იმედიანი. ამ ეტაპზე რაიმე გადაყვანასთან დაკავშირებით არაფერი არ იგეგმება. მედიკამენტები, მკურნალობა მიმდინარეობს გაიდლაინის მიხედვით. მდგომარეობა ზოგადად მაინც დამაკმაყოფილებელია. კი ბატონო, აი ამ წუთას რა ნიშნები აღენიშნება? ცხელებით იყო ხო? თუ არ ცდები შემოგვიყენოთ. ფებრილური ტემპერატურა გრძელდება, არის მშრალი ერთეული ხველა, ეგ არის. კი ბატონო, დამატებით, თუ გვაქვთ ამ პაციენტთან დაკავშირებით რაიმე ინფორმაცია, ვიცით თურქეთიდან არის შემოსული, თუმცა ხომ არ ყოფილა სხვა ქვეყნებში, ან სხვა ქვეყნებიც ხომ არ გამოიარა თურქეთამდე? ხომ არ გაქვთ ეს ცნობები? ნამდვილად, ყოველ შემთხვევაში პაციენტის გადმოცემით ის სხვაგან არ ყოფილა. იყო ჩასული მხოლოდ თურქეთში, 13 მარტიდან 19 მარტამდე იმყოფებოდა თურქეთში, 19 მარტს უკვე ჩამოვიდა საქართველოში, ნუ უფრო სწორად გადმოლახა საზღვარი 20-ში და 20 უკვე სახში იმყოფებოდა. 24-დან დაეწყო ჩივილი ცხელებაზე და მშრალ ყველაზე, რითაც მოხდა ჩვენთან. შემდეგ უკვე მდგომარეობა იცით, რომ ჩატარდა კვლევები, დიაგნოზი გადასტურდა და შესაბამისად მიდის მკურნალობა გაიდლაინის მიხედვით. კი ბატონო, თვითონ თუ იცის ქალბატონო ლალი დაახლოებით ვისგან დაიფიცია, წყარო რა იყო? ვერაფერს ფათაშორის წყაროს ვერ ასახელებს. იმდენად რამდენადაც თურქეთში სტუმრად ისთანაც იმყოფებოდა, ნუ ეს არის შვილი და რძალი, როგორც თვითონ გადმოგცა მან. ისინი ჯანმრთელები არიან, 2-3 დღის განმავლობაში ჩასვლიდან, 2-3 დღის განმავლობაში ის კი დადიოდა ქალაქში სხვადასხვა ადგილებში, მაგრამ შემდეგ უკვე თვითონ ჩაიკეტა სახლში და თვითონ იზოლაციასავით გამოვიდა, იმიტომ რომ თურქეთშიც ამ ინფორმაციამ რო გაჟონა, თვითონაც უკვე აღარ დადიოდა. მაგრამ იმ 2-3 დღის განმავლობაში უშუალოდ რაიმე კონტაქტს ვინმე ინფიცირებულთან, ის ვერ ასახელებს. აჰა, გასაგებია. თუ არის ცნობილი, რა გზა გაიარა მან ზუგდიდიდან ზედაეწერამდე, ანუ თვით იზოლაციამდე რა გზა გაიარა და ხომ არ არის რისკი, რომ თქვან აი გზაში მას ვინმესთან ქონოდა კონტაქტი სხვა? რომ გითხათ, ეს მონაცემები უფრო ძალიან ისეთი ზედმიწევნით იციან ეპიდემიოლოგებმა, ღრმად შესწავლილი აქვთ მათ და მე ახლა ძალიან ისე რომ არ გამომივიდე, ჯობია ალბათ ამ კითხვით უფრო ეპიდემიოლოგს მიმა. კი ბატონო, თვითონ აი რაიმე თანხლები დაავადებები ხომ არა აქვს ამ პაციენტს? არა, გარდა იმისა, რომ არის 77 წლის და მაინც რისკის გრუპს მიეკუთვნება, სხვა თანხლები და ქრონიკული დაავადებები მას არ აქვს. ამიტომ ვართ უფრო იმედიანად. კი ბატონო, თვითონ როგორი განწყობითაა პაციენტი? იმიტომ რომ პირველი პაციენტი არის იმედიანად, თავს ჩვენებრად გრძნობს, რომ არა თვითონ კორონავირუსი, თვითონ მას განსაკუთრებული ჩივილები არ აქვს. რა შეიძლება მის ცოლს, თუ გაქვთ მასზე რაიმე ინფორმაცია? და ინფორმაცია გვაქვს ის, რომ მეუღლეს საერთოდ ზოგადად მასთან ესეთი შეხება არ ქონია. პაციენტი იყო იზოლაციაში, თვით იზოლაციაში, ერთადერთი რომ საკვებს მიაწვდიდა ხოლმე, ნუ ასე აღნიშნავენ ისინი, რომ სხვა ურთიერთობა მათ შორის არ ყოფილა, მაგრამ ვინაიდან მაინც არის ითვლება როგორც კონტაქტი, მე როგორც ვიცი, ახლა ამჟამად მეუღლე იმყოფება თვით იზოლაციაში.
Раче хеба анаклис сакарантино сиуцидан шемоқванил пациентс мисин дгомареба рогория да вицит ро ар даудастурда хо мас коронавируси. Ара дгомареба мисит дамакмаqopilebelia ис ерто исит ро гамоклеулия да коронавируси мас ар даудастурда карантинис вадац укве гасулия да ам шемтхуаши убраут асуфебрилитетит ико шемосвли да майнц дакуйрвели спешалис. И батон, ано ари гегмеба коронавирусе ганмеурэбити тестис чатареба? Ара, ари гегмеба. Ано шегвицлия вткват ром ам адамианс коронавируси ар даудастурда? Да, да. И батон, зогадат гваинтересебда ткуэн санкобастан дакавширэбит рамденат харт мзат ром коронавирусит инфицирებული пациентэбе миигот база рамденат арис, сацоли рамдени гакт, ахчурилоба да асе шендек, амазит ро могуэт кабатон лали? Ну, я думаю, да, что они сават опу, а мы что всем задебо, да, карга ханим задебо, а мы знаем, да, как шире бита, а мы сами тут боксия сават покосе, тут конда эрти боксия, а хлам жамат, а как вот мне, а боксире были ганко пилеба, арис хути бокси, эрти нахевар бокси, а сером пикропром, а рогот боксе бит, а себе, ах, чур, лобита, стата, се гуле пам сатарис. И батон, рамдени сат олигав, сант, опошу, рамдени пациент из мотосе баше, арише, сазлебели, а метабзе. Боксировал, а дальше мог я сказать, что Тито Сацолия. Бабс хути бокси, да, это нахевар бокси, на эксесе. И батоно. Ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად კორონავირუსის მკურნალობის პროცესში მედპერსონალის უსაფრთხოება, რომ ისინი არ მოხდეს მათი დაინფიცირება. Ამ კუთხით პრევენციის ზომებს თუ მიმართეთ და რა ხდება, აი როგორ ვითხრათ? Რა თქმა უნდა, მე აი წერა ნაგვნიშნე, რომ ესე იგი აღჭურვილები ვართ მეთქი, ეს იმას ნიშნავს, რომ აბსოლუტურად ერთჯერადი ხალათები, ნიღბები, ქუდები, ყველაფერი, ნუ კალპაკები, ყველაფერი მზად გვაქვს, ასე, ნუ ეკიპირებული თანამშრომლები. Амит, абзе, райме саджироеба хомар гакт ткуэна, эс ро гвитхрат. Райме саджироеба хомар гакт, амит, абзе. Олу шмитхуашин шуэни, нахэм жуанэлэба, олапэр сагуарэш, да, пирал гупила шэмтхуа, исэти, аме, абсэму, да. Шэперхэба, мушаобаши, арагуак, намдуба. Коронавирус из первого пшика хомар гайзер да было перечим омар твианоба мукалке без фундамента. Мало да, на твоем да гайзер да им то ромари сижи с фактори эмоциями, да еще сабуми сад пациенты без омар твианоба. Пане хайсе тип периодия комисит газа пулис периодия вирусу инфекции бисе да с мзлавропс хоми ам периодчи да, а ми том же мзгавси симптоматика хасиятет коронавирусу да вадебса да Хомар гакт информация ткват карантинидан сакарантинес ромели меси уксидан хомар гегмеба кидеу ромели ме пациенти шемуканэ ткуэна. Нечиёбит ара, нечиёбит ара. Сам хоши хтеба дезинфицирэба мутмиват. Натхмаум даги. Карги, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ლალი, იმისთვის რომ ჩაგვერთეთ გადაცემაში, წარმატებებს გისურვებთ. Ეს იყო ზუგდიდის ინფექციური საავადმყოფოს ექიმი ინფექციონისტი ლალი დარახველიძე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენს. Лайв пресс студия Зуэрт Деба, Зугдеди Сацгодобреви, Джандацвис Центр из Хомзгонели, Калбатони Нана Одишария, Перо Врикши, Залин Диди Мадлобаром, Гамона Хет, Троасет, Перо Вепши, Чунс Гадацима Шимона Целеобиствис, Гадацима Смсролобиса, Снобели Гахтаром, Зугдеди Симпакциур Саводн Опоши, Киде Отхи Пациенти, Шейкуанес, Ола Матган, Саукс, Турка Чимоксауробис, История, Та, Ола Сотхеве, Арис Эрти Очахис Цеури. Ძალიან მწირი ინფორმაცია გვაქვს და მეტ ინფორმაციას ველოდებით უკვე ქალბატონ ნანასგან, რომ გითხრათ უფრო მეტი რისი თქმის შესაძლებლობაც ამ ეტაპზე გაქვთ. დიახ, გიდაცნობთ, რომ ზოგადად ინფექციურ საავადმყოფოში შემოიყვანეს 4 პირი, 4-ვე 1 კლასტერის წარმომადგენლები არიან. ეს არის ერთი მათ შორის არის მცირეწლოვანი ბავშვი. Мат საზღვარი გამოყვეს და თურქეთიდან შემოვიდნენ 18-სა და 19 ერთი ჩემი და 19 მარტს და 3 18 მარტს ფაქტიურად ისინი ფიზიოლოგიაში იმყოფებოდნენ მათ აღენიშნებოდათ კორონავირუსისათვის დამახასიათებელი კლინიკური ნიშნები ამიტომ ჩაითვალა საჭირო რომ
აღიღოთ ქირურგიული მასალა და გადაგვგზავნა ლუგანის ცენტრში დიაგნოსტირებისას. ისე დავამატებთ, რომ პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა შეაფასა, რა თქმა უნდა, სამედიცინო პერსონალმა, მათ აქვს უბუქი და საშუალო სიმძიმის მიმდინარეობა დაავადების. ქალბატონო, ისევ ბოლო 4 პაციენტთან დაკავშირებით მაინტერესებდა სქესი მათი და ასაკი როგორია ამ ბოლო 4 პაციენტის. ზოგადად ეს პერსონალური მონაცემებია და თავში ვიკავებდი ამ კითხვაზე პასუხს. ერთი არის ძლიერწლოვანი ბავშვი. თურქეთთან დაკავშირებით საუბრობდით, შემოვიდნენ ეს ადამიანები თურქეთიდან, თუმცა თუ აქვთ სხვა ქვეყნებში მოგზაურობის ისტორიას, თუ პირდაპირ თურქეთიდან მოხდა მათი შემოსვლა საქართველოში. ჩვენ შევიწავთ ანალიზ მათ მხოლოდ თურქეთთან ჰქონდა და პირდაპირ თურქეთიდან ჩამოვიდნენ. დიდი მადლობა ლაივ პრესის კითხვებს ზუგდიდის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი ქალბატონი ნანა უდიშარია პასუხობდა. ზუგდიდის სამეგრელო ზემოსვანეთში ორი საავადმყოფო არის მზად კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების მისაღებად და ამის შესახებ რამდენიმე დღის წინ გამართულ ბრიფინგზე სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორმა ალექსანდრე მოწერელიამ განაცხადა. ერთ-ერთი არის სწორედ ზუგდიდის ინფექციური საავადმყოფო, რომლის წარმომადგენელსაც ჩვენ უკვე საუბრეთ, მეორე კი ფოთის საავადმყოფო. ფოთის საავადმყოფოს მფლობელმა კომპანია ევექსმა ჩვენ გვითხრა, რომ დიდი ალბათობით ფოთის საავადმყოფო ნამდვილად მიიღებს ამ პაციენტებს, თუმცა ეს საკითხი ბოლომდე ჯერ კიდევ არ არის გადაწყვეტილი, ამიტომ მათ ამ ეტაპზე თავის შეკავება არჩიეს გადაცემაში მონაწილეობისგან. დღევანდელი გადაცემა დასრულდა. ჩვენ საუბრობდით კორონავირუსზე და იმ ვითარებაზე, რომელიც ჩვენს რეგიონშია და გამოწვევებზე, რომელიც გვაქვს. მე მაყურებელს ბოდიში მინდა მოუხადო იმ ტექნიკური ხარვეზისთვის, რომელიც დღევანდელ გადაცემას თანახავს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მომდევნო გადაცემებს უფრო სრულყოფილად შემოგთავაზებთ. ეს ხარვეზები მოყვება ხოლმე ამ დისტანციურად ჩაწერას და ბოდიში მომავალ შეხვედრამდე დიდი მადლობა, რომ გვეყურეთ.